საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet. გამარჯობა, მოგესალმებით. ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს საქართველოს ისტორიაზე. დღეს ჩვენი თემაა საქართველო მე-14 საუკუნის 10-იან, 40-იან წლებში. ეს არის გიორგი ბრწყინვალეს, გიორგი მეხუთეს მეფობის პერიოდი, ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი საქართველოს ისტორიაში. ერთ-ერთი ბოლო გაბრძოლება, ბოლო მცდელობა საქართველოს ერთიანობის აღდგენის, მისი შენარჩუნების, ქვეყნის წინსვლის, პროგრესის გზით სვლის და მართლაც მიღწეული წარმატებები, როგორც სამეურნეო სფეროში, ასევე საკანონმდებლო სფეროში, ქვეყნის შიგნით წესრიგის დამყარების თვალსაზრისით, საგარეო პოლიტიკური კუთხითაც. და ეს მართლაც ყველაფერი დაკავშირებულია გიორგი მეხუთესთან. მე შეგახსენებთ, თუ რა მდგომარეობა არის საქართველოში მე-14 საუკუნის დასაწყისისთვის. მდგომარეობა აწეწილ-დაწეწილი, ქვეყანა პრაქტიკულად დაშლილი სამ ნაწილად, აღმოსავლეთ საქართველოს თავის მეფეები ყავს და ისინი მართავენ, თუ შეიძლება ამას მართვა ეწოდოს მონღოლთა ხელში, დასავლეთ საქართველოში დავით ნარინის შთამომავლები მეფობენ, პრაქტიკულად ეს ცალკე სამეფოა, ლიხთ-იმერეთი. ცალკე მონღოლების მიერ თქვენ ეს გახსოვთ, ხასინჯუდ გამოყოფილი და პრაქტიკულად დამოუკიდებლობა მოპოვებული სამცხე, ეკონომიკა მოშლილი, მოსახლეობა საოცარად მძიმე მდგომარეობაში მონღოლთა გადასახადების გამო, ბასკაკები წეწავენ საქართველოს და პრაქტიკულად ხარკი საკრეფა, ეს არის ტრაგედია მთელი მოსახლეობისთვის, როგორც ფეოდალებისთვის, ასევე გლეხკაცობისთვის. მოშლილი სახელმწიფო ცენტრალური აპარატი, ან როგორ უნდა იყოს ერთიანი ცენტრალური აპარატი, როდესაც ერთმანეთის საპირისპიროდ მონღოლები რამდენიმე მეფეს სამეფებენ საქართველოში მე-13 საუკუნის ბოლოსა და მე-14 საუკუნის დასაწყისში. ჯერ მეფობს, თქვენ გახსოვთ ალბათ, დემეტრე თავდადებულის შემდეგ, მე შეგახსენებთ, ვახტანგ მეორე, დავით ნარინიშვილის შემდეგ მეფობს დემეტრეს ძე, დავით მერვე. დავით მერვე, რომელიც ურჩევს მონღოლებთან და მისაპირისპიროდ ამეფებენ მის ძმას ვახტანგს, ვახტანგ მესამეს. შემდეგ ვახტანგ მესამის დროსვე ტახტზე აყავთ გიორგი მე-6 მცირე. 1299 წელს პირველად აყავთ ტახტზე მცირეწლოვანი გიორგი მე-5. ანუ რამდენიმე მეფეა საქართველოს ტახტზე. უბრალოდ ტახტი ერთიანი არ არსებობს. არსებობს რამდენიმე პიროვნება, რომელსაც მეფის ტიტული აქვს. აი, ასეთ მძიმე მდგომარეობაში გიორგი მე-5 შეძლო ქვეყანაში წესრიგის დამყარება. ეხლა განმარტების სახით, რატომ არის, რომ გიორგი მე-5 მეფობს გიორგი მე-6-ის შემდეგ? მე შეგახსენებთ, რომ 1299 წელს აიყვანეს მონღოლებმა ტახტზე ჯერ კიდევ მცირეწლოვანი გიორგი, რომელსაც ქართულმა ისტორიოგრაფიამ მიენიჭა სახელი გიორგი მე-5, მაგრამ შემდეგ, მოგვიანებით, 1308 წელს მონღოლებმა ტახტზე აიყვანეს დავით მერვის შვილი, გიორგი მცირე, რომელსაც გიორგი მე-6 ეწოდა. გიორგი მე-6 პრაქტიკულად ბიზამისის ხელში მართავდა ქვეყანას, ბიზამისი გიორგი მე-5-ია, რომელიც მას მეურვედ დაუნიშნეს. და როდესაც გიორგი გარდაიცვალა 1314 წელს, ზოგიერთის აზრით 1318 წელს, აი მაშინ მისი მეურვე ბიძა, მაგრამ 1299 წელს ტახტზე აყვანილი გიორგი იწყებს უკვე სრულფასოვან რეალურ მეფობას საქართველოში და ამიტომ ამ რიგის და მიხედვით გიორგი მე-5 მეფობს გიორგი მე-6-ის შემდეგ. ანუ წინსწრება აქვს გიორგი მე-6-ეს. ვიმეორებ, 1299 წელს ტახტზე აყვანილი გიორგი მე-5 რეალურად მეფე ხდება მხოლოდ გიორგი მცირეს გარდაცვალების შემდეგ. თუმცა უკვე მისი მეფობის დროს, როდესაც ის მეურვეა გიორგი მცირესი, ის აქტიურ პოლიტიკას ეწევა. ყოველ შემთხვევაში 1315-17 წლებში ჩვენ ვხედავთ, რომ სწორედ მის მიერ არის გაგზავნილი ელჩობა ეგვიპტეში, ძალიან მნიშვნელოვანი ელჩობა, რომლის მიზანი იყო იერუსალიმის ჯვრის მონასტრის ქართველთათვის დაბრუნება. საქმე იმაში, რომ ამ დროს ჯვრის მონასტერი და იერუსალიმი მთლიანად ეგვიპტის სულთნებს ემორჩილებოდა და აი მათგან დასახსნელად ჩავიდა ეგვიპტეში გიორგის ელჩობა, რომელმაც მიაღწია თავის მიზანს და ჯვრის მონასტერი
ქართველებმა დაიბრუნეს. არის თვალსაზრისი გამოთქმული, რომ ამავე დროს, ამავე ელჩობის დროს ქართველებმა არა მარტო ჯვრის მონასტერი დაიბრუნეს იერუსალიმში, არამედ გოლგოთაც, აღდგომის ტაძარიც, საფლავი ქრისტესი, ამაზე ცოტა ქვემოთ ჩვენ ვისაუბრებთ, როდესაც შევეხებით გიორგის საგარეო პოლიტიკას, გიორგი მწყინვალეს საგარეო პოლიტიკას. ხო, ნახოთ, როგორ მოახერხა გიორგი მეხუთემ მდგომარეობის გამოსწორება და მონღოლთა უღლისაგან თავის დაძრენა, ქვეყნის გათავისუფლება. მე უკვე მოგახსენეთ, რომ ქვეყანა არის პრაქტიკულად აოხრებული, დასუსტებული, მოშლილი ცენტრალური ხელისუფლება, დაქსაქსულია სახელმწიფო. ამ დროს გიორგის რაიმე კატეგორიული ნაბიჯების გადადგმა მონღოლთა წინააღმდეგ არ შეუძლია. რაღაცა აჯანყების დაწყება მონღოლთა წინააღმდეგ მხოლოდ უარესით შემობრუნდება საქართველოსთვის. მართალია, მონღოლები ამ დროს თავად არიან დასუსტებულნი, თავად საილხანოში მიმდინარეობს შიდა ბრძოლა, მაგრამ მათ ჯერ კიდევ შესწევთ იმის უნარი, რომ გამოგზავნონ საქართველოში ჯარი და კიდევ უფრო დიდი ვნება მიაყენონ ქვეყანას. გიორგის აქვს სხვა პოლიტიკური გეზი აღებული. ის მონღოლებთან მეგობრობს, მათთან ურთიერთობს და პირიქით მათი დახმარებით აძლიერებს, ან ყოველ შემთხვევაში მათი, ასე ვთქვათ, ჩუმი თანხმობით აძლიერებს ქვეყანას. საქმე იმაშია, რომ გიორგის ჰქონდა ძალიან ახლო ურთიერთობა ემირ ჩობანთან. ამ დროს ყაენი არის აბუსაიდი, მცირეწლოვანი, ილხანთა საყაენოში და ქვეყანას პრაქტიკულად მართავს პირველი ვეზირი ემირი ჩობანი. აი ამ ჩობანთან გიორგის ჰქონდა ძალიან ახლო ურთიერთობა, მისი ნდობით სარგებლობდა, იმდენად ნდობით სარგებლობდა გიორგი ჩობანთან, რომ როგორც ქართველი ჟამთააღწერელი აღნიშნავს, ჩობანი საყაენო საქმეებსაც კი ეკითხებოდაო გიორგისო. და როდესაც 1317 წელს გიორგი მეხუთე ჩავიდა ურდოში ახალი ყაენის, აბუსაიდის გაყაენებისას, აი წყაროში პირაპირ აღნიშნულია, რომ რა მოხდა, რომ ჩობანმა მას მისა ყოველი საქართველო და ყოველნი მთავარნი საქართველოსნი და შვილნი დავით მეფისანი და მესხნი შვილნი ბექასანი. ეს იყო პრაქტიკულად დასტური და ნებართა მონღოლებისაგან, რომ გიორგის ემართა მთელ საქართველოში. ეს იყო დასტური იმისა, რომ სამცხე ხასინჯუთ არსებული სამცხე, რომელიც პრაქტიკულად აღარ ემორჩილებოდა საქართველოს სამეფოს და დამოუკიდებელი იყო ქვეყნისაგან, რომ ის კვლავ მეფის გავლენის ქვეშ ყოფილიყო, რომ ის კვლავ შესულიყო საქართველოს მეფის იურისდიქციაში. რაც შეეხება მისა შვილნი დავითისნი, აქ იგულისხმება დავით მერვის შთამომავლობა, რომელზედაც ისევ გიორგის უნდა გაერთიანებინა თავისი უფლებები და ასეც მოხდა. საქართველო, რომ 20-იანი წლების ბოლოს და 30-იანი წლების დასაწყისში პრაქტიკულად თავისუფალია მონღოლებისაგან, ამას ძალიან კარგად ადასტურებს ის ღონისძიებები, რომელსაც ატარებდა გიორგი მეხუთე ბრწყინვალე. ჯერ ერთი ქვეყნის შიგნით წესრიგის დასამყარებლად, შემდეგ საკანონმდებლო თვალსაზრისით იქნება ძალიან საინტერესო ძეგლი, გიორგი ბრწყინვალის ძეგლის დება. ეს არის მთიულთათვის შედგენილი პრაქტიკულად კანონები, იმიტომ რომ მთაში ძალიან აირია სიტუაცია, მეკობრეობამ წალეკა იქაურობა და როგორც ჩანს საგანგებოდ იყო საჭირო კანონები მიღება, რომ იქ მოეწესრიგებინათ ურთიერთობები მთაში. თუმცა ეს კანონები არა მარტო მთაში, არამედ ბარშიც მოქმედებდნენ. გიორგი იღებს, მისი უშუალო მონაწილეობით დგება ეს ძეგლის დება, ეს კანონი. და გარდა ამისა, იმავე პერიოდში იქნება კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი იურიდიული კანონი, ეს არის ხელმწიფის კარის გარიგება. ანუ მთელი ცერემონიალი, რომელიც ტარდება სამეფო კარზე, ვინ როდის შემოდის, ვის როგორ ესალმება მეფე, ვინ რა რიგით ჯდება მეფის გარშემო, როგორ იღებენ უცხოელ მეფეებს, იქ შირვანშაჰს თუ სომეხთა მეფეს. ანუ ყველაფერი ეს გათვალისწინებულია ეს ძეგლში, როგორც არის ხელმწიფის კარის გარიგება. და ისტორიკოსები სავსებით სამართლიანად მიიჩნევენ, რომ თუ
ქვეყანა არ იქნებოდა თავისუფალი ასეთი კანონების მიღებას, ასეთი ძეგლის შექმნას არავითარი აზრი არ ექნებოდა. გაგრძელებული რომ ყოფილიყო მოღალთა ბატონობა. პრაქტიკულად ამ დროს მოღალთა ბატონობა არის ფორმალური, თუ საერთოდ უკვე არ არის გადავარდნილი, იმიტომ რომ გიორგი იმასაც აღწევს, რომ ჯერ ხარხს თვითონ კრიფავს მონღოლებისთვის და არა მონღოლები თავისი ბასკაკების მეშვეობით და მერე საერთოდ უწყვიტავს ხარხს მონღოლებს. ცოტა ხანში აი სარგებლობს გიორგი იმით, რომ არეულია მდგომარეობა აბუსაიდის კარზე და დარჩენილ მონღოლთა ჯარსაც აგდებს საქართველოდან. პრაქტიკულად ჩვენ თუ ქრონოლოგიურად მიყვებით, 1230-იან წლებში დაიპყრეს მონღოლებმა საქართველო, 1230-იან წლებში რუსუდანმა მორჩილება გამოუცხადა მონღოლებს და 1320-იან წლებში მონღოლთა ბატონობა საქართველოში მთავრდება. ანუ ეს იყო ერთსაუკუნოვანი ბატონობა. სხვათაშორის უნდა აღვნიშნოთ და ვთქვათ, რომ ეს იყო შედარებით ხანმოკლე ბატონობა მონღოლებისა. ჩვენ თუ ავიღებთ სხვა სახელმწიფოებს და თუნდაც რუსეთის სამეფო სამთავროებს, იქ მონღოლები 300 წელიწად ბატონობდნენ. ახლა რაც შეეხება გიორგის ქვეყნის შიგნით მოღვაწეობას, მის მოქმედებას სამეურნეო აღორძინების თვალსაზრისით, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის, რომ გიორგი აქცევს დიდ ყურადღებას ქალაქებს, ქალაქების მოგონიერებას, ხელს უწყობს ხელოსნების განვითარებას, ვითარდება ამ დროს ვაჭრობა, აღორძინდა ამ დროს ვაჭრობა. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ გიორგიმ შიდა ქართლიდან, გორიდან გააძევა ოსები, რომლებიც სარგებლობდნენ რა საქართველოს სამეფო სისუსტით მონღოლთა ბატონობის პერიოდში, მოდიოდნენ და სახლდებოდნენ და პრაქტიკულად მთელი შიდა ქართლი დაიპყრეს. 3 წელი დასჭირდა გიორგი ბრწყინვალეს იმისთვის, რომ დაემარცხებინა ოსები და განედევნა ისინი საქართველოს ტერიტორიიდან. პირდაპირ არის ნათქვამი წყაროში, რომ მან განასხნა და აფხურნა ოსნი და წაართვა მათ ციხენი და დაბანი, რომლებიც დაეპყრათ ადგილ-ადგილ. ადგილ-ადგილ დაიპყრეს აღმოსავლეთ საქართველოში, კერძოდ შიდა ქართლში, გორი იყო მათ ხელში და აი მათ წინააღმდეგ ბრძოლა, ეს ერთ-ერთი მთავარი მომენტია გიორგის მოღვაწეობაში. მათგან საქართველოს შიდა ქართლის გათავისუფლება ძალიან მნიშვნელოვანი იყო გორის და შიდა ქართლის საერთოდ სამეურნეო აღორძინებისთვის. ის, რომ გიორგი ბრწყინვალე წარმატებული მეფეა, ეს იციან არა მარტო საქართველოში, არა მარტო საილხანოში, არა მარტო მეზობელ მხარეებში, არამედ შორეულ ევროპაშიც, იციან ეგვიპტეშიც. 1320 წელს მეორე ელჩობა იყო ეგვიპტეში გიორგი ბრწყინვალისა. ისიც ითვალისწინებდა ჯვრის მონასტრის ამ შემთხვევაში როგორც ჩანს უკვე შეკაზმას, ანუ მის როგორც ჩანს რესტავრაციას და მისთვის პირვანდელი სახის დაბრუნებას, იმიტომ რომ მანამდე ეგვიპტელების მაჰმადიანების მიერ იერუსალიმის ჯვრის ქართული მონასტერი მეჩეთად იყო გადაქცეული. ითვალისწინებდა ქართველი ქრისტიანებისთვის და არა მარტო ქართველი, არამედ საერთოდ ქრისტიანებისთვის იმ პრივილეგიების დაბრუნებას, რომელიც მათ მანამდე ჰქონდათ. ჩვენთვის ცნობილია, რომ სწორედ გიორგი ბრწყინვალეს დროს მიიღეს ქართველებმა უფლება, კვლავ შესულიყვნენ იერუსალიმში, ჩვეულებრივად ადამიანურად ცხენზე ამხედრებულებს. მანამდე ქრისტიანთა დამცირების, მათი დაცინვის მიზნით, ქრისტიანებს ჰქონდათ უფლება შესულიყვნენ ცხენზე ან საყედარზე ამხედრებულნი, ოღონდ ფეხით მარცხნივ, ესე იგი როგორც ქალები სხედან ცხენზე, ანუ უნაგირიდან მარცხნივ გადაგდებული ფეხებით. ამის შემდეგ აი სწორედ გიორგი ბრწყინვალეს დამსახურება, მისი დიპლომატიის დამსახურება, მისი ძლიერების დამსახურება ის, რომ ქრისტიანებს და კერძოდ და კონკრეტულად ქართველებს უფლება აქვთ შევიდნენ გაშლილი დროშებით იერუსალიმში და შევიდნენ ჩვეულებრივად ცხენზე მსხდომნი. საერთოდ იერუსალიმის და იქაური სიწმინდეების დაცვა, ეს იყო ქართველ მეფეთა ერთ-ერთი მთავარი საზრუნავი. ეს იყო არა მარტო გამოხატულება სიწმინდეებისადმი თაყვანისცემის, რაც ბუნებრივია, არამედ ის იყო ძალიან დიდი მნიშვნელობის პოლიტიკური მომენტიც. პოლიტიკურად ძლიერი ქვეყანა
იერუსალიმში ფლობს უმნიშვნელოვანეს სიწმინდეებს. გოლგოთას, კლიტეს ქრისტესის, ანუ ქრისტეს აფლავის ტაძრის კლიტეებს, თავისთავად ხადია თავის უკვე იქ არსებულ ეკლესია მონასტრებს. ისე რომ ქართველთა გაძლიერება ამ დროს იერუსალიმში და მათ მიერ სიწმინდეების ფლობა რა დადასტურებული არა მარტო ქართული წყაროებით, არამედ უცხოური წყაროებით, უამრავი პილიგრიმის ჩანაწერით, კიდევ ერთხელ მოწმობს იმას, რომ გიორგი ბრწყინვალეს დროს ქვეყანა მართლაც მიაღწია ძალიან დიდ წარმატებას. 30-იან წლებში უნდა ვიგულისხმოთ, ალბათ ქართველებმა საბოლოოდ გადაიგდეს მონღოლთა უღელი, ქვეყანა დაადგა სამეურნეო აღორძინების, ვაჭრობის განვითარების გზას. გიორგის ურთიერთობა ჰქონდა ევროპასთანაც, კერძოდ კი საფრანგეთის მეფე ფილიპე მეექვსე ვალუასთან. ანუ ის აქტიურ, არამარტო საშინაო, არამედ საგარეო პოლიტიკასაც ეწევა, რაც იმის მანიშნებელია, რომ მონღოლები ამ დროს პრაქტიკულად აღარ მონაწილეობენ საქართველოს საქმეების გარიგებაში, ასე ვთქვათ. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი იყო კიდევ ერთი მომენტი. ქვეყნის შიგნის წესრიგის დამყარება დაკავშირებული იყო რასაკვირველია მონღოლთა ბატონობის დროს თავაშვებული ფეოდალების ისევ მორჯულებასთან, მათი თვითნებობის ალაგვასთან. ცხადია, იმდენად დასუსტა მონღოლთა ბატონობის დროს ქართული სამეფო ხელისუფლება, ცენტრალური ხელისუფლება, რომ ყველა მაიშვა. ყველა მთავარი, ყველა ერისთავი თავისას აკეთებდა, თავის მამულში ის იყო ბატონ პატრონი. პრაქტიკულად ხელმწიფობდნენ თავის საგამგებლო ტერიტორიებზე. სამეფო გვარის ბაგრატიონთა ზოგიერთი შთამომავალი მეფეთ იწოდებოდა, მიუხედავად იმისა, რომ ისინი მეფეები არ იყვნენ. ამ დროს ჩნდება საქართველოს ეგრეთ წოდებულ პროვინციულ მეფეთა ინსტიტუტიც, როდესაც ყველა განშტოება ბაგრატიონისა ჩემულობს მეფობას. ყველასი ამათი მოთოკვა იყო საჭირო, ამათი ურჩობის დაძლევა იყო საჭირო და რადიკალურ ზომებს მიმართავს გიორგი ბრწყინვალე. ის შეიძლება როგორც მასპინძელი ცოტა ცუდად იქცევა, მაგრამ როგორც მეფე, როგორც ქვეყნის ძლიერებისთვის მებრძოლი მეფე და პოლიტიკური მოღვაწე იძულებულია, რომ გადადგას ეს ნაბიჯი. მან მიიპატიჟა დიდებულები და მთავრები თავისთან ცივ გომბორზე კახეთში და ეს მოსული სტუმრები ერთიანად ამოწყვიტა. ამით მან სხვებსაც მაგალითი მისცა, რომ ყველას, ვინც არემორჩილება ცენტრალურ ხელისუფლებას, სამეფო ხელისუფლებას, ყველა, ვინც იბრძვის ქვეყნის დაქსაქსისთვის, ვინცაც აქვს ეს ცენტრიდენული სეპარატისტული მოსწრაფებები, რომ ის ყველას ასე მოეპყრობა. ეს იყო ძალიან მკაცრი, სასტიკი, მაგრამ აუცილებელი ნაბიჯი ქვეყნის ერთიანობის აღდგენის გზაზე. ქვეყნის შიგნით წესრიგის დამყარების პარალელურად გიორგი ცდილობდა აღედგინა საქართველოს მთლიანობა. საქმე იმაშია, რომ დასავლეთ საქართველო ამ დროს ცალკე სამეფოს წარმოადგენდა. დავით ნარინის გარდაცვალების შემდეგ დასავლეთ საქართველოში მეფობდა კონსტანტინე, მისი ძე, მაგრამ მას მუდმივად ეომებოდა მისი უმცროსი ძმა მიქელი. ქართულ წარმოში პირაპირ არის ნათქვამი, რომ ამ ძმებმა არაყვეს მშვიდობა და იშლებოდა მათი სამეფო. 1327 წელს გარდაიცვალა კონსტანტინე და მიქელმა როგორც იქნა ჩაიგდო დასავლეთ საქართველოს ტახტი ხელში, მაგრამ მას მხოლოდ ორი წელიწადი იმეფა. 1329 წელს მიქელის გარდაიცვალა. ამით ისარგებლა გიორგი მეხუთემ, ის გადავიდა დასავლეთ საქართველოში, დაიკავა ქუთაისი და პრაქტიკულად კვლავ გაერთიანა დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველო. მიქელის შვილი, მცირეწლოვანი შვილი ბაგრატი მან შორაპნის ერისთავად დატოვა. 1324 წელს გარდაიცვალა სამცხის მთავარი სარგისი. გიორგი გადადის სამცხეში და სამცხეში თვითონ სვავს, თვითონ ამტკიცებს სამცხის მთავრად ყვარყვარე სარგისის ძეს. ეს ნიშნავს იმას, რომ 1324 წელს საქართველოს მეფის უფლებები ვრცელდება უკვე სამცხეზეც. დასავლეთ საქართველოს შემოერთებულია სამცხე, ქვეყანა გაერთიანებულია. საერთოდ წესია და ძალიან ხშირად მსოფლიო ისტორიაში ყველა ქვეყანაში მეფეებს აძლევა სხვადასხვა ზედწოდებებს. ჩვენ ყავს ვთქვათ, არ ვიცი, ბაგრატ რეგვენი, ჩვენ ყავს ინგლისში ვთქვათ რიჩარდ ლომგული, მისი ძმა ჯონ უმიწაწყლოა, საფრანგეთში ფილიპე ლამაზია,
ვიღაცა დიდია, ვიღაცა მცირეა, ვიღაცა მოკლეა, პიპინ მოკლე ვთქვათ. ხომ სხვადასხვა ზეწოდებებს აძლევენ. საქართველოსიც არის ეს ზეწოდებები და რამდენიმე მეფე ყავს დიდი, ვთქვათ ალექსანდრე დიდი, ბაგრატ დიდი, სოლომონ დიდი, მაგრამ ორ მეფეს აქვს განსაკუთრებული ზეწოდება. რომელიც განასხვავებს მათ ყველა სხვა მეფისაგან. ერთი არის დავითი, დავით მეოთხე აღმაშენებელი, რომელმაც მართლაც აღაშენა ქვეყანა, გაერთიანა ქვეყანა, აღორძინა ქვეყანა, პრაქტიკულად საფუძველი ჩაუყარა ერთიან ქართულ მონარქიას და მეორე არის გიორგი, რომელსაც შთამომავლობამ ბრწყინვალე შეარქვა იმ საქმეების გამო, იმ მოღვაწეობის გამო, რომელსაც ადგილი ჰქონდა მისი მეფობის პერიოდში 1314-დან, ზოგიერთი აზრით 1318-დან 1346 წლამდე. ვახუშტი ბატონიშვილი აღნიშნავს ძალიან საინტერესოდ, თუ რატომ ეწოდა გიორგის ბრწყინვალე და მეთქვე წაგიკითხავთ ახლა ვახუშტი ბატონიშვილისეულ შეფასებას გიორგი ბრწყინვალის მოღვაწეობის. ვახუშტი აღნიშნავს, ხოლო ამისთვის ეწოდა ამას გიორგი ბრწყინვალე, რამე თუ იყო ჰაეროვნებითა, შვენიერებითა და ახოვანებითა უებრო, მოწყალე, უხვი, ობოლთა და ქვრივთა და დავრდომილთა შემწყნარებელი და მეორედ, ვინაიდგან იყო ივერია დაფანტული, სამთავროდ და სამეფოდ დაყოფილი, ამან სიბძნე გონიერებითა თვისითა, კვალად შემოკლიბნა და იგონა ვითარცა აღმაშენებელმან, განავსნა და აღაშენა ქვეყანანი, რჯული და სამოქალაქო წესნი განაბრწყინვა, ეკლესიანი დარღვეულნი და მოოხრებულნი აღაშენა, განაახნა და განანათლნა, ხოლო რანი, შარვანი და მოვაკანი მოხარკეთყვნა თავისად, ზლო ყოველთა სადა ჯერ იყო ბრძოლითა და ძლიერებითა და სადა ხმადა სიბზნე გონიერებითა და მეცნიერებითა თავისითა დაამშვიდა. ანუ არაჩვეულებრივი შეფასება გიორგი ბრწყინვალის მოღვაწეობის. როგორც პიროვნება იყო უხვი, დაბალი, შემწყნარებელი, ქვრივობულთა დამხმარე, ჰაეროვანი, გარეგნობით დახოვანი და ამავე დროს თავისი სიბრძნით დამლაგებელი საქმისა, ივერიის, დაფანტული ივერიის კვლავ შემაერთებელი და აღმაშენებელივით პიროვნება, როგორც მას აი აღმაშენებას ადარებს მას ვახუშტი ბატონიშვილი. გიორგი ბრწყინვალე გარდაიცვალა 1346 წელს, მან თავის მემკვიდრეს შვილს დავით მეცხრეს დაუტოვა კვლავ გაერთიანებული და ძლიერების და წინსვლის გზაზე მდგომი ქვეყანა. 1346-დან 1360 წლამდე 14 წლის განმავლობაში მეფობდა მისი ძე დავით მეცხრე. სამწუხაროდ მასზე ძალიან მცირე ცნობებია შემონახული ქართულ წყაროებში. ვიცით მხოლოდ, რომ ამ დროს საქართველოს შავი ჭირი დაერია, შავი ჭირის ეპიდემია მძინავრებდა, რომელმაც უამრავი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. მიმეორებ ძალიან ცოტა ცნობაა დავით მეცხრეზე. დავით მეცხრე გარდაიცვალა 1360 წელს და სამეფო ტახტზე ავიდა მისი ძე, მისი შვილი ბაგრატი, ბაგრატ დიდად წოდებული ქართულ საისტორიო თხზულებებში, რომელიც საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში მეფობდა, 23 წლის განმავლობაში 1360-დან 1393 წლამდე. ძალიან რთულ პერიოდში მოუხდა მეფობა და ძალიან რთულ მტერთან მოუხდა მას შერკინება. სწორედ ამ მეფის დროს, ბაგრატის დროს, ბაგრატ მეხუთის დროს საქართველოს შემოესია მტერი, როგორიც არც მანამდე უნახავს საქართველოს და ალბათ არც ამის შემდეგ. მე ვგულისხმობ თემურლენგს და მის გაუთავებელ შემოსევებს საქართველოზე, შემოსევებს, რომლებმაც პრაქტიკულად ისე გატეხეს წელში ქვეყანა, რომ მისი საბოლოოდ გაძლიერება, მისი საბოლოოდ ფეხზე დაყენება ვეღარ მოხერხდა სამწუხაროდ საქართველოს სამეფოს არსებობის ბოლო წლებამდე. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. შემდეგი საუბარი იქნება სწორედ ამ საოცრად ძლიერი, მაგრამ ამავე დროს სასტიკი დამპყრობლის თემურლენგის შესახებ და იმ ბრძოლების შესახებ, რომელსაც აწარმოებდა საქართველო ბაგრატ მეხუთის და გიორგი მეშვიდის დროს თემურლენგის წინააღმდეგ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.